თუ ჩემს თავს თანხwebdriverში არ მოვიყვან ორივე მათგანთან, შეთანხმება არასდროს გვექნება. გინდათ რომ ძალიან ცუდი რაღაცები ვთქვა პუტინზე და შემდეგ ვთქვა: "გამარჯობა ვლადიმერ, რა ამბებია შეთანხმებაზე?" ასე არ ხდება. მე პუტინთან თანხwebdriverში არ ვარ. არავისთან არ ვარ. მე თანხwebdriverში შეერთებულ შტატებთან და სოფლიოში სიკეთესთან ვარ. სოფლიოსთან ვარ თანხwebdriverში და მინდა რომ ეს ომი დამთავრდეს. ხედავთ იმ სიძულვილს, რაც მას აქვს პუტინის მიმართ. ძალიან რთულია ჩემთვის ასეთი სიძულვილით შეთანხმებას მივახციო. მას უზარმაზარი სიძულვილი აქვს და მე ეს მესმის, მაგრამ შემიძლია გითხრათ რომ მეორე მხარესაც არ უყვარს ის დიდად. მე გავცემ ამას პასუხს, თუ შეიძლება ნახეთ 4 წლის განმავლობაში ყავდა პრეზიდენტი, რომელიც გამოდიოდა პრესკონფერენციებზე და მკაცრად ლაპარაკობდა ვლადიმირ პუტინის შესახებ. შემდეგ პუტინი შეიჭრა უკრაინაში და ქვეყნის მნიშვნელოვანი ნაწილი გაანადგურა. მშვიდობისა და კეთილდღეობისკენ გზა შესაძლოა დიპლომატიაში ჩართულობა იყოს. ჩვენ ვცადეთ ჯო ბაიდენის გზა გულზე მღიჯის დარტყმისა და თავის მოჩვენებისა. თითქოს შეერთებული შტატების პრეზიდენტის სიტყვები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ქმედებები. რაც ამერიკას კარგ ქვეყნად აქცევს, ეს არის ის, რომ ამერიკა დიპლომატიაში არის ჩართული. სწორედ ამას აკეთებს პრეზიდენტი ტრამპი. შეიძლება კითხვა დაგისვათ? დიახ, რა თქმა უნდა. მან პუტინმა უკრაინის დიდი ნაწილების ოკუპაცია მოახდინა, აღმოსავლეთ ნაწილების და ყირიმის ოკუპაცია მოახდინა 2014 წელს. ასე რომ მრავალი წლის განმავლობაში არ ვსაუბრობ მხოლოდ ბაიდენზე. არამედ იყო პრეზიდენტი ობამა, შემდეგ პრეზიდენტი ტრამპი, შემდეგ პრეზიდენტი ბაიდენი, ახლა ისევ პრეზიდენტი ტრამპი. ღმერთმა ქნას, რომ ახლა პრეზიდენტი ტრამპი მას პუტინს შეაჩერებს, მაგრამ 2014 წელს ის არავის შეუჩერებია. მან უბრალოდ ოკუპაცია მოახდინა და წაიღო, დახოცა ხალხი. 2015. არა, 2014. იმ დროს მე აქ არ ვიყავი. დიახ, მაგრამ 2014 წლიდან 2022 წლის ჩათვლით ვითარება იგივე იყო. ხალხი შეხების ხაზზე, ფრონტის ხაზზე იხოცებოდა. არავის არ შეუჩერებია. ჩვენ გქონდა მასთან საუბრები. პუტინთან ბევრი საუბრები იყო, ორმხრივი საუბარი მქონდა მასთან და ჩვენ ხელი მოვაწერეთ მასთან. მე როგორც თქვენ პრეზიდენტო 2019 წელს მე ხელი მოვაწერე მასთან გარიგებას, ხელი მოვაწერე მასთან გარიგებას მაკრონთან და მერკელთან ერთად. ჩვენ ხელი მოვაწერეთ ცეცხლის შეწყვეტას. თეული მათთაგანი მეუღდებოდა რომ ის არ გაჩერდებოდა, მაგრამ ამის შემდეგ მან დაარღვია ეს ცეცხლის შეწყვეტა, მან ჩვენი ხალხი დახოცა, ტყვეები არ გაუცვლია, ჩვენ ტყვეების გაცვლაზეც მოვაწერეთ ხელი, მაგრამ ეს არ გაუკეთებია. რა ტიპის დიპლომატიაზე ლაპარაკობთ, JD? რას გულისხმობთ? JD, you are speaking about. What do you mean? მე ვსაუბრობ ისეთი ტიპის დიპლომატიაზე, რომელიც დაასრულებს თქვენი ქვეყნის განადგურებას. ბატონო პრეზიდენტო, პატივისცემით, ვფიქრობ უპატივცემულობაა, რომ მოხვიდე ოვალურ ოფისში და მთელი ამერიკული მედიის წინაშე ამ საკითხზე იდაო. ამ მომენტში დადიხარ და ახალ წვეულებს აიძულებთ ფრონტის ხაზზე იბრძოლონ, იმიტომ რომ ცოცხალი ძალის პრობლემები გაქვთ. მადლობას უნდა უხდიდეთ პრეზიდენტს კონფლიქტში ჩარევის. როდეს მე ყოფილიყავ უკრაინაში, რომ ამბობთ, რა პრობლემები გაქვთ? ვინახავს, მაშინ ჩამოდით ერთხელ. რეალურად მე ნანახი მაქვს და წაკითხული მაქვს ამბები და ვიცი რა ხდება. რომ თქვენ მოგყავთ ხალხი, მოგყავთ პროპაგანდის ტურზე. უარყოფთ რომ უკრაინის ჯარში ხალხის ნაკლებობას განიცდით? ჩვენ გვაქვს პრობლემები. და თქვენ ფიქრობთ რომ მე გაგცემთ პასუხს თუ შეიძლება. თავაზიანის აქციელია ოვალურ ოფისში რომ მოდიხართ და ადმინისტრაციას ესხმითავს, რომელიც ცდილობს თქვენ ქვეყანას ნგრევა არიდოს? ბევრი კითხვაა, მოდით დასაწყისიდან დავიწყოთ. კი ბატონო, ნება თქვენ. პირველ რიგში ომის დროს ყველას აქვს პრობლემები, მათ შორის თქვენც, მაგრამ თქვენ მშვენიერი ოკეანე გაქვთ და ჯერ არ გრძნობთ ამას, მაგრამ იგრძნობთ მომავალში. ღმერთმა ქნას შენ არ იცი. ღმერთმა ქნას რომ ომი არ გქონდეთ. შენ არაფერი იცი ამის შესახებ. ნუ მიგვითითებ ჩვენ რას ვიგრძნობთ. ჩვენ ვცდილობთ პრობლემა მოვაგვაროთ. ნუ გვეუბნები რას ვიგრძნობთ. მე ვპასუხობ მის კითხვას. რადგან არ ხარ იმ პოზიციაში რომ გვიკარნახო რამე. გახსოვდეს ეს. მე არ კარნახობთ, შენ არ ხარ პოზიციაში რომ გვიკარნახო. თუ რას ვიგრძნობთ, გავლენას იგრძნობთ. ჩვენ ვიგრძნობთ თავს ძალიან კარგად, ძალიან ძლიერად. მე გეუბნებით თქვენ. თქვენ იგრძნობთ გავლენას. ამ მომენტში შენ ძალიან კარგ პოზიციაში არ ხარ. საკუთარ თავს საშუალებას აძლევ რომ ძალიან ცუდ პოზიციაში იყოს და ის მართალია. ომის დაწყებისთანავე არ ხარ კარგ პოზიციაში. მე ბანკოს ავთამაშობ. ბანკოს ათამაშოთ არ ჩამოსულ ვარ. ძალიან სერიოზულად ვსაუბრობ, ბატონო პრეზიდენტო. შენ თამაშობ ბანკოს. შენ მილიონობით ადამიანის სიცოცხლეს ეთამაშებ. მესამე მსოფლიო ომს ეთამაშებ და რასაც აკეთებ
არის ძალიან უპატივცემულო ქვეყნის მიმართ, ამ ქვეყნის მიმართ, რომელიც შენ მხარს გიჭერდა, გაცილებით უფრო მეტად, ვიდრე ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს. ერთხელ მაინც გითქვამთ მადლობა. მრავალჯერ დღესაც არა, ამ თლიანი შეხვედრის განმავლობაში გითქვამთ ბოდიში, ოქტომბერში პენსილვანიაში ჩახვედით და ოპოზიციისთვის კამპანიას აწარმოებდით. რა მოთქვით მცირედი სამადლობელი სიტყვა შეერთებული შტატებისა და პრეზიდენტის მიმართ, რომელიც ცდილობს, რომ თქვენი ქვეყანა გადაარჩინოს. თქვენ ფიქრობთ, რომ თუ ილაპარაკებთ ძალიან ხმამაღლა ომის შესახებ, ის არ საუბრობს ხმამაღლა? ის არ საუბრობს ხმამაღლა. შენი ქვეყანა დიდ გასაჭირშია. შემიძლია პასუხი გავცე? არა, შენ ბევრი ილაპარაკე. შენი ქვეყანა დიდ გასაჭირშია. ვიცი, თქვენ არ იგებთ ამას. თქვენ ძალიან კარგი შანსი გაქვთ აქედან ნორმალურად გამოსვლის. ისევ ბატონო პრეზიდენტი, ჩვენ ვრჩებით ჩვენს ქვეყანაში, ვრჩებით ძლიერები. ომის დაწყებისთანავე ჩვენ მარტოები ვიყავით და მადლიერები ვართ. მადლობა ამ კაბინეტშიც თქვი და არა მხოლოდ ამ კაბინეტში. თქვენ მარტო არ იყავით. ჩვენი იდიოტი პრეზიდენტის გავლით 315 მილიარდი დოლარი მოგეცით. სამხედრო აღჭურვილობა მოგეცით და თქვენი ჯარისკაცები, მამაცები არიან, მაგრამ მათ ჩვენი სამხედრო აღჭურვილობის გამო სალაპარაკოდ მომიწვია. თქვენ რომ ჩვენი სამხედრო აღჭურვილობა არ ქონოდათ, ეს ომი 2 კვირაში დასრულებული იქნებოდა. 3 დღეში, ეს უკვე მოსმენილი მაქვს პუტინისგან 3 დღეში. უფრო ადრე. ეს არ არის შემთხვევა, რომელიც 2 კვირაში. გეუბნებით ასე, ძალიან რთული იქნება ბიზნესის კეთება. უბრალოდ თქვი, რომ მადლობელი ხარ. მე მრავალჯერ ვუთხარი მადლობა ამერიკელ ხალხს. მიიღე, რომ არის უთანხმოებები და წავიდეთ და ამაზე ერთად ვიდაოთ ამერიკული მედიის წინაშე კამათის ნაცვლად, როდესაც არასწორი ხარ. ვიცით, რომ არასწორი ხარ. მადლობელი უნდა იყო. I think it's very important. That's why I kept this going so long. შენ არანაირი კოზირები არ გაქვს. შენ ისინი დამარხე, შენი ხალხი იხოცება, ჯარისკაცები გაკლდება. ძალიან კარგი რაღაც იქნებოდა. ნახე, თუ შეგიძლია ახლა ცეცხლის შეწყვეტის მიღება. და შენ გვეუბნები, არ მინდა ცეცხლის შეწყვეტა, არ მინდა ცეცხლის შეწყვეტა. მინდა ეს ქნა, მინდა ის. მე გეუბნები, რომ აიღო ტყვიების ფრენა და შენი ხალხის ხოცვა შეჩერდება. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა, რომ ომი შევაჩეროთ, მაგრამ მე გითხარით, სად არის გარანტიები, მაგრამ შენ არ გინდა ცეცხლის შეწყვეტა. მე მინდა ცეცხლის შეწყვეტა, რადგან ცეცხლის შეწყვეტა უფრო სწრაფად მიიღწევა, ვიდრე შეთანხმება. ჩვენ ხალხს ფიქრეთ, რას ფიქრობენ ცეცხლის შეწყვეტაზე? ეს ჩემთან არ ყოფილა. ეს იყო კაცთან გვარად ბაიდენი, რომელიც არ არის ჭკვიანი ადამიანი. ეს ეხებოდა ობამას. უკაცრავად, ობამა იყო, ვინც თქვენ ზეწრები მოგცათ და მე თქვენ ჯაველინები მოგეცით, რომ ის ტანკები გაგენადგურებინათ. ობამამ ზეწრები მოგცათ და რეალურად ფაქტი ის არის, რომ ობამამ ზეწრები მოგცათ. ტრამპმა მოგცათ ჯაველინები. უფრო მადლიერი უნდა იყო. არ გაქვთ კოზირები. ჩვენთან ერთად კოზირები არ გაქვთ, მაგრამ ჩვენს გარეშე არანაირი კოზირები არ გაქვთ. მივესალმები საქმიან საზოგადოებას, ეს BMG-ა და მისი კვირის შემაჯამებელი გადაცემა ბიზნესის კვირეული გიორგი ისაკაძესთან ერთად და არ ვიქნები ორიგინალური თუ ვიტყვი, რომ დიახ ამ კვირის და შეიძლება მსოფლიო დიპლომატიის ისტორიისთვისაც გამორჩეული დღეს სწორედ ამ კვირის პარასკევს შედგა თეთრი სახლის ოვალურ საპრეზიდენტო კაბინეტში დონალდ ტრამპს და ვოლოდიმირ ზელენსკის შორის, რომელთაც ოფიციალური პირებიც ახლდნენ დამსწრე პირების გარდა იდეაში მთელი მსოფლიო რეალურ დროში ერთგვარი რეალიტი შოუს უყურებდა პირდაპირ ეთერში და იმავდროულად აკვირდებოდა სრულიად გულწრფელ პოზიციებს, როგორც ამერიკული, ასევე უკრაინის დელეგაციების ხელმძღვანელების მხრიდან. დიახ, დღეს არის ის მოცემულობა, როცა უკრაინას უწევს სრულიად სხვა ფასეულობების, შეხედულებების სტრატეგიულ პარტნიორთან თანამშრომლობა, რომლისთვისაც პრიორიტეტები არის შეცვლილი და გლობალურ ვითარებაზე სუბიექტური ზრუნვის მიღმა ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელი ხელისუფლება საკუთარ ინტერესებს და ქვეყნის შიდა თუ კონტინენტური პრობლემების მოგვარებას აპრიორიტეტებს. რეალობა არის ეს. ისევე როგორც რეალობაა, რომ ტრამპის ადმინისტრაციას გაცილებით ესიმპათიურება ვლადიმერ პუტინის მიდგომები საკითხებისადმი, ვიდრე პრეზიდენტ ზელენსკის პოზიცია. აი ეს კი დადასტურებულია და ჩანს ამერიკის ახალი მთავრობის ხედვაში, დიდ სურათში, სადაც სხვათა შორის ევროპა მათთვის აღარც კონტინენტური პარტნიორია და მით უმეტეს აღარც ერთგვარი პროტექტორატი კონტინენტური გაერთიანება ძლიერი სამხედრო და ეკონომიკური ალიანსის პირობებში. პოლიტიკურ შეფასებებს ამ შეხვედრისა დარგის პროფესიონალებს და სპეციალისტებს მივანდობთ. ჩემგან როგორც სფეროს დილეტანტისგან შემიძლია ერთის თქმა,
რომ ცხადია ამ ემოციური შეხვედრის შემდეგ დასრულებული არაფერი არ არის და შეიძლება ისიც ითქვას, რომ წილი უბრალოდ ბოლომდე ნაყარია, ყველა ნიღაბი ჩამოხსნილია და ეხლა რეალურად დავინახავთ რა ვითარება დადგება როგორც უკრაინაში და რუსეთში, ასევე სრულიად ევროპაში. საინტერესოა რა შედეგს გამოიღებს პრეზიდენტ ზელენსკის ეს დიპლომატიური გნებავ დემარში, რომელიც სხვა შორის არ იყო ერთგვაროვნად პოზიტიურად შეფასებული არც მსოფლიოს პოლიტიკურ წრეებში და არც ექსპერტებში. ამაზე მოგვიანებით ალბათ უფრო ეპილოგისკენ ვისაუბრებ. პრეზიდენტი ზელენსკი გუშინწინდელი ამბის შემდეგ უკვე ლონდონშია. გუშინდელის შემდეგ უკვე ბრიტანეთში იმყოფება, ის შეხვდა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს, დღეს დაესწრება ევროპის ლიდერთა შეკრებას და შეხვდება დიდი ბრიტანეთის მეფე ჩარლზ მესამეს. რას მოიმოქმედებს ევროპა და რა ნაბიჯები გადაიდგმევა გრძელვადიანი და მყარი მშვიდობისკენ უკრაინაში, გამოჩნდება უახლოეს კვირეებში. მე გამოვთქვა კვლავ ჩემს დილეტანტურ მოსაზრებას ამ თემაზე, ისიც მხოლოდ ინტუიციის და ჩემი პირადი დაკვირვების დონეზე, რომ ამ ვითარებაში საქმეში აუცილებლად გამოჩნდება ისეთი დიდი ამბიციების მქონე ქვეყანა, როგორიც თურქეთია. დიახ, თურქეთი. მე არ გამოვრიცხავ ასევე ჩინეთის ფაქტორთან, თუმცა სრულიად გარდაულად მიმაჩნია თურქეთის დაბრუნება მთავარი სამშვიდობო პოლიგონის ან პირდაპირი მომლაპარაკებლის როლშიც. ნახოთ. ვიდრე საქართველოს ეკონომიკის მიმდინარე თემებს მოგახსენებდეთ, მოდი განვაგრძოთ ბარემ გლობალურ ჭრილში ვითარების განხილვა და გადავხედოთ, როგორ რეაგირებენ მსოფლიო ბირჟები და სავაჭრო პლატფორმები ტრამპი ზელენსკის შეხვედრაზე. საკმაოდ არასტაბილური კვირის შემდეგ პარასკევს 28 თებერვალს ამერიკულ საფონდო ბირჟაზე აქციების ფასის ზრდა დაფიქსირდა, აქციები თავდაპირველად გაიზარდა პარასკევის დილით. ინფლაციის შენელების შესახებ მონაცემების ფონზე, რაც ინვესტორებისთვის საკმაო შვება იყო, თუმცა მოგვიანებით თეთრსახში განვითარებულმა მოვლენებმა ბაზრები წითელ ზონაში კვლავ გადაანაცვლა. კერძოდ სავაჭრო სესიაზე ხანმოკლეკლება მოხდა, მას შემდეგ რაც შეერთებული შტატების პრეზიდენტი და უკრაინის პრეზიდენტი ზელენსკი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ ოვალურ კაბინეტში. ამან გამოიწვია შეშფოთება გაზრდილი გეოპოლიტიკური რისკების შესახებ და ლიდერების შეხვედრას, რომელსაც მინერალების ანუ წიაღისეულის მოპოვების თაობაზე შეთანხმების ხელმოწერა უნდა მოჰყოლოდა, ინვესტორები უკრაინაში ომის დასრულების კონტექსტში საკმაოდ იმედიანად უყურებდნენ. საბოლოოდ S&P 500 გაიზარდა 1.5%-ით და დაიხურა 5.954-ზე, Dow Jones-ის ინდუსტრიულმა საშუალო ინდექსმა, აგერ ხედავთ 1.39%-იანი მატების შემდეგ სავაჭრო სესიის დახურვისას 43.840 შეადგინა, ხოლო Nasdaq-ის კომპოზიტორი ინდექსი გაიზარდა 1.73.847-ზე. აი რაც შეეხება შედეგებს კვირის და თვის ჭრილში, სამივე ძირითადი ინდექსი ცალსახად შემცირებულია, რაც ბაზრებზე მზარდი შფოთვის ნიშანია. თებერვალში Nasdaq-ის ინდექსი გამოირჩეოდა ვარდნით, თებერვალში თითქმის 4%-ით დაეცა გასულ კვირაში 3.9%-იანი ვარდნის გამო, შედეგად გასული თვე ინდექსისთვის, რომელიც დატვირთულია ტექნოლოგიური კომპანიებით, ყველაზე ცუდი იყო 2024 წლის შემდეგ, აპრილის შემდეგ. S&P 500-ის კვირის ჭრილში დაახლოებით 1%-ით, ხოლო თებერვალში 1.9%-ით დაეცა. Dow Jones-ის ინდექსი კი მართალია გასულ კვირაში 1%-ით გაიზარდა, თუმცა ერთი თვის ჭრილში 1.9%-ზე ოდნავ მეტით არის შემცირებული. ევროპის ბირჟებს რაც შეეხება, პარასკევს შერეული შედეგები დაფიქსირდა, თუმცა ზედიზედ მეათე კვირა ევროპაში არის მატება. მატება ბირჟებზე მიუხედავად იმ გაურკვევლობისა, რაც ტრამპის სატარიფო მუქარიდან მომდინარეობს, პარასკევს მცირე ვარდნის შემდეგ StoxX-ი თვის ჭრილში 3%-მდე გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ ევროპული ბაზრების საორიენტაციო მაჩვენებლები ასევე აღემატებოდა ამერიკულს იანვარშიც.